Άρα, σεριοζούλη podcast-ი. მოგესალმებით, ჩემო კარგებო, არასერიოზული პოდკასტი ისევ და ისევ თქვენთან ერთად არის, შეგახსენებთ არხის გენერალური სპონსორი. კონტენტის წარმოდგენი არის კოსმიური ბარათი, რაი კოსმოსივით ბარათი, ხო იცი? კოსმოსში რაღაცა იდეას რო გააჟღერებ, ხო არ გაგიბაზრებს, უკან ექო ხო არა? ხო და ეგეთი ბარათია ეს, რა არ გაგიბაზრებს, მაო ექოსავით შეგიძლია გაისროლო, ნებისმიერი შენი რაღაცა, მარტო შენ და კოსმოსშორის დარჩება. დღეს ყავს საოცარი ადამიანი, ითხოვდით. იმენა ითხოვდით, ვინც თამბნეილი არ ნახეთ და შემთხვევით შემოიხედა დიარაღის განხილვა, ბატონი ზურა არის დღეს ჩემთან და დღეს დიდი გაკვეთილები მექნება. როგორ ახარ ზურა ბატონო? ღვთისკალოპიც. ერთილი იყოს თქვენი ფეხი, მოდი თან, რადგან შევიკრიბეთ და შეკრების დრო იყო, თან ცივილუდით გაგიმასპინძლდებით. და ბევრი კითხვა მაქვს, ბევრი. ძალიან ბევრი კითხვა და ნელ-ნელა დავიწყებ. ჯერ ამ ხელა ადამიანი, ამ სფეროდან ჩვენ თარაფერ მოხდით ერთის ხარი YouTube-ზე როგორ მოხდით ეგ ამბავი? საიდან რა იდეა იყო? იარ არის თავობაზე ეგ ყველაფერი რა. ანუ მაგით დაიწყო თავიდან და? არა, თავიდან ერთი დაიწყო. ის შეეს რომ მაგრამ იყოს რა. ოჰო, თან ცივი კარგად მიდის თან გემრიელიან. რაღაცა დამჭირდა რა, უცხოური არის. ერთი ჯარში ვიყავი. დაშლა რა და ჰეკლერ ოხი MP5 A3 რა, ეგ მაკუჩი რაღა ფიფა. გიჟდები მაგი არაა. უ რა მაგარი არაა. ო მომიტანეს რა, სერჟანტი ვარ და გაწმინდეული ზემოდან რა, ალბათ ვერდაშალეთვით. არა ხო. ოდა ვერა ხელმარტი 20 ორ ვარ შეგვიდა თორნახი რა ეგეთი არა. ოლა. თანალამაზი არაა. მაგრამ მივიდე კი, აი, უნდა ვიპოვნე ინტერნეტში, ხო? ვიღაცა შლის და ნუ დავშ. თუ მე ვიფიქრე ქართულად რაღაცა ხო იქნება, ნუ ჩატერე მაგარი. არა. ჩავწერე კალაშნიკოვი არ არის. სხვალასო ჩაწერას აზრი არ არის. ეს ქართულად ეგეთი არაფერი არ დებს? არისო. უარავს. ერთი იყო ვიღაცა, მომიტეოს ახლა არ ვიცი, ვიღაც იყო გლოქსა შრიდა და იმდენი ლაპარაკობ შედამეძინა. ხო. ძალიან მაგრა ხსნიდა, აი ოფიციალურად რა, ხო იცი, რამდენი გრამია და კვადრატულ სანტიმეტრი რამდენი წერტილია და მოკლედ. ხო და ვიფიქრე, რომ მივიხედე, მოვიხედე მე ხო შეიძლება სერჟანტი ვიყავ რა. ტყუია წამარში ძივა რა. რატომაც არა. მე ვიღებ ხელები მიჩადეს, იარაღის ნომერი არა ჩანდეს, დავშლი და ახლა მეურია რა, რომ რაღაცა დაგჭირდა. მე აი სუბთა პრაგმატულად რომ რაღაცა დაგჭირდეს, რომ თქვა იყიდე და ვერაშლი, ანუ ვერ ერკვევი. აუ რამდენი ძგინდა, რამდენი ძგინდა თა, კი, კი, კი. ხო და დავშალ ერთი კამერა დავაყენე რაღაცაზე, ჩავშალე რა 1 2 3 4 და მოკლედ ბლომად ჩავწე. ა ჯარში რომ ვიყავ მაგის გამოქვეყნება არა, მაგრამ მე როგორ რომ წამოვედი და რამე ვერ დავიწყე უკვე. უკვე დავთადებო დავიწყე იმიოში YouTube-ერობიდან. მე დიდი ეს როდინდელი ამბავი რა. უფრო წელწა ნახევარი რა. ო. მე დიდი არაღი კარაბინ წარმოიდგინე ამ ხელ, აი ამ ხელ ეს. ხო ხო. იქ ხელებს ვერ გამოჩენ, უნდა გამოჩნა. გინდა არ გინდა არ გინდა. ო, მაშინ ნო გამო. ona nirabi gaviketë poligonze mkonda kholme nirabi ra rutsiu da zavtash a chontri akhatia nirabi gaviketë me araminda ra gamoshe da es karabini garvikhile davshale avatsqe rame romena mimkhvi igre ra nela ere mtserdi nirabit rato kharis ra ubetureba ra ari zoro khar tu ra zoro ra gaishe da o ra ro imalebi da ragats a bolos ბოლოს იმენი ხდეს რომ მეუთხარი ეგ ვაფშე ერთი ვიდეო ჩავწერე, აი 1000 გამომწერზე თუ არ ვერკი, აი ამას გავაკეთე. მოვიხსნი რა და ვიცი რომ ვერასოდეს ვერავ. რა შანსი. აჰა, ეგეთი გაწულა იყო. ხო, ნუ რაღაცა 400 თუ 500 გამომწერი, იმას ყვაზე არა ვარ და გავიდე ერთი წელი რამის და ნუ ჯვარავიდე ეთქვიდაში 1000-ზე. უკვე ისეთი ბონტია რა და სიყვარა თქვია, ხო. აა, ეს ნიღაბიც მოვიხსენი რა. ო მოვიხსენი და მე მიდა და მიდი რა. მე ნახე რომ ესე ისე მე როყო ვისროლე დავიხოცე რა, ანუ და მე მივხვდი რომ ჩემი საქმეა. ანუ ეს ახლა მთელი ეს ამბავი 60-მდე ვართ ხო თითქმის ასული რა, 60000. 61000 გამას გონკაობდი და გამასრე. ხო და ერთ წელში ეს სწრაფად აფრი. ანუ ეს არის საიდუმლო, მაგის დედავატერ გამეკეთებინა რამე ნიღაბი და ჩამომეხსრა. ნიღაბი. ნიღბით უნდა დაგეცი. ანუ მაგრად მიდიხართ რა. ძალიან მაგრად მიდიხართ. მაგრამ ეგეც მაგის დამსახურება ხო მარტო იარაღის განხილვა რო იყოს სიტყვაზე, ნუ სადღაც გონია რომ ამოწურვადი არის რა. ანუ აი რამდენი იარაღი უნდა იყოს ახლა
გასაგებია თქვენ შეხება გაქვთ, მაგრამ ნუ ეხა სიტყვა რამდენი უნდა მოიტანო და რამდენი უნდა განეხილო? საუბარი ხიკები. აი ეგ უკვე როგორ საინტერესო. უთახში როგორ მოიქცე? წყალი როგორ გაფეთქო? ეში თავი გადაჭრა. ყველა ნანახი მაქვს. ბაფში, აი ყველა ნანახი მაქვს და ჩემ თავთან ვადარებდი ხოლმე რა, რომ სუ მიყვარს ბოდიალი რა, მანქანაში არის აწყობილი აი ყველაფერი, სადმე რომ ჩავრჩე ერთი წელი ვიცხოვრებ რა, აი ყველაფერია და იმიტომ რაღაცა შეიძლება შეხვდეს ამ სიტუაციაში. ყველაფერზე მეგონა რომ გაცლონ მქონდა და აი დღეს ჩაუჯექი რა რაღაცებს და ვეძებდი მეთქე, აჰა, ეს მაქვს, ეს აუ ეს როგორ არა მაქვს, მეთქე ეს არა მაქვს, ეს არა მაქვს. ძალიან საჭირო ინფორმაციაა რა. ეგ ძალიან მაგარია, მართლა ძალიან მაგარია. ვიდეოს რომ წერ, ცნას ფიქრო. აი ვიღაცა რომ უმორებს ვიდეოს შემდეგ იმაზე მეტი იცოდეს, ვიდრე მანამდე იცოდეს. ანა გაერთოს. არა, ნუ გაერთოს კიდე ოჯახს, ზოგი ერთიერთება, ზოგი ერთია. მეც მოყოლას გაუმართოს მომარა. თან აი ესეთი, ცოტა ესეთი იუმორისტული კი არა და რა ვიცი რა, ჯიგრული ლაპარაკი. თან რაღაცა მარტივად გასაგებად, ხიარულად, რაც თავარია. თან ერთიერთება რა გაქვს. ეგ დაწლებს მაგას. თავისაშვება, ხო, ხო. იმიტომ რომ სხვადასხვა ინტელექტის ადამიანები არიან ჩაში. და როცა რაღაცას ეუბნები მათ. ჯარია რა, ეგ იარაღი ასაფეთქებელია, ეს არის, ეს არის ბულობულო ავიაციაში უკავ. ანუ ისე უნდა აუხსნა. აი სუ შენ თვითონ და დარწმუნდა რა, იმანაც კი გაიგო, იმიტომ რომ იმას შეიძლება უბედურო. ერთ თუ ვერ გაიგო. აი შეიძლება წავდეს ხვაგან. ანუ ბერესევ შენ გესურს. ანუ ეს შენ შიგნით გამოჩნდა. აა ბიჭო. ხო არა, მაგარი სიამბავე. და ჯარბა რა, როგორც ეთქობა. მაგარი. არა, მაგრად, მაგრად. იმიტომ რომ ხო, ყველასთვის გასაგები, იმ დღეს აღმოაჩინე რას უყურებდი, წყლის მოპოვების მეთოდები იყო და ის ხავსი იყო რა და აი გარ ვიცოდი, მე ვთქვი ხავსი, როგორი გასაწურია ხავსი რა, მაგარი. ამომწურავი ინფორმაცია მაგისი, აი ზოგადად რაღაცა სიტყვაზე რა. როგორ ავარტო ცეცხლი წყლის პირობებში რაღაცა. არსებობს დადგენილი სიტყვაზე 10 100 მეთოდი. თუ ყოველ დღე შეიძლება რაღაცა ვიღაცა აღმოაჩინოს, რაღაცა ინოვაციური მოიგონოს, თუ აი როგორ ყოველ დღე შეიძლება. სუ იყვეწება მეთოდი. ყველაზე მაგარი 100-იათავთ რა. ყველაზე ნერსი გამოსავალი, რომ ქუებზე არ მოგიწიოს, ხო, ჭახუნი და რაღაცა. მოაჩვენებელ რაღაცას აკეთებ და რაღაცას მიარ. ეგ მაგ, ეგ ბევრი მაგ. ხო, სუ ყველა მაგას აკეთებ რა. იყებ ხო, თქვა და საჭმელს გაკეთებ. ის რა არის, აი რა სათით მოგიდი. ეგ უკვე, აი შეიძლება თამაშია, კი არა და რაღაცა, რასა ფასონო ბრეიზერა უბედური. მაგით საერთოდ არ დამიდგენ. ჯიბეში მიდევს სუ. აა. ასანთი და მაგას ხმარობ რა. არა, რაღაც ანთები. რა სიტუაცია შეიძლება ჩავარდე? ნუ ხა რაღაცა თქვენი ცხოვრების რიტმიდან და სტილიდან გამომდინარე, ყოფილა ისეთი სიტუაცია, სადაც ნუ აი მართლა ეგეთი პირობები არის რა, აი ქვაქვაზე უნდა გაკრა, ხავსი უნდა გაწურო და რავი, ზეცას უყურო რომ ერთი წვეთი შეაგროვოთ რა, აი ყოფილა აი 5 დღე. 5 დღე. სადა, ვინა რა, როგორა? აი კიდე დაიჯერეთ, კიდე რა სამეგრელო. თუ რამე საიდუმლოს აყვევით რა ეგეთ. სამეგრელოში არის ეგეთი ტყე რა. ქვია ეკის ტყე. აი ესე იგი, აბაშიდან არის გული ზუგდი დამდე რა. ნუ ეგ მითხეს რომ აი რაღაცა უშველებელი ტყია და წარმოყვანეს იქ ჯარში. საჭმელი გამოყვართვეს, რაც აქ უნდა, სულ ყველაფერი ჩამოყვართვეს. გაფრთხილეს ვასანთი აკვედოში ბეში სნიკერსი ხო შეიძლება გადამალოვა რა. ხო, ნასკში ჩაიდო რაღაცა. მოგწეს რო მითხეს რომ წახვალთ და მოკლედ იქ მე რაც იქ გიყვით რომ სად არის საჭმელი. კოჭკას რა, წეთილს და მიყოლ. ну давайте говорю я ещё какая-то напобен насвам ой санам из энергия გამოქვება ну там არც გონია რომ ეგეთ რაღაცაში მოვხებით და მოვხებით რა ესე იგი სამგლოში საქართველოში ტყეებია ახლა ტყეში ვინ არა ყოფილა ხო შედიხარ ტყია რა ხეებით გააქაიქა ბუჩქები იქ არის ეს სულ ბუჩქები ტყეში ვერ შე თიც ვერ შე ესე იგი მიდიხარ მწვანე კედელია სადღაც არის ეგეთი დერიფარი ცხოველების დაუ შეხვა და ის სადაც მოხვდეს უნდა მოუხრო კომპასი კი გეუბნებო რომ იქ არის მაგრამ ნუ დაიწყო მოხვევა და უნდა მოუხრო შეიძლება იარო დენახევარ და გამოხვდე და აი მე სადაც დაიწყე სინესტია და წყალი არ არის ეს ის არის მაჩეტეს პონტია რა რომ მე როგორ გავიყვალო მაგრამ რიგრიგობით შეხავდით რა 20 ვიყავთ მაგრამ ის მაჩეტეს ერთმანეთს ვენაცვლებოდით რა იმიტომ რომ აა დედის ერთ მაჩეტე იყო ერთი იყო მე მარტო მე მქონდა ერთი მაჩეტე ოცკაძე რა მაგარია იქ ხალხმა ეცინა თქვა ბოლოს წამეჭილეს შეიძლება სადგური დედის ერთ მაჩეტე არ ვიცოდი რა მერც აფისა უბრალოდ მეთქი ეს მაჩეტე დამახ რა თან სულ რა ზურჩანთაში მიდის მამძიმებს თუ არ მამძიმებს ჯობია დაგამძიმოს ვიძრე და
მოკლედ აი ეგეთ ამბავში მოვყევით რა. აი წყულობა იყო ყველაზე დიდი გამოწვევა. 5 დღე? ო, 5 დღე და გამოვედით მე მაინც რა. გამოვითო კი არ დავიკარგეთ, ვიცოდით, პრინციპი სად ვიყავით რა, მაგრამ ლაბირინთივით არ თუ შეხვით არ იცი, სად შეხვით და საიდან გამოყოლი იული რა, რა შეიძლება თქვია. დათა თუ დაშია კი არა, რა ვიცი, იქ თუ იმალებ. არის ეგეთი წყეები თუ არის ასე არ მეგონა რა. მე რატოღაც გონია რომ ტერიტორიულად იმენად პატარა სიტყვაზე, რა ხმან გასაგებია რაღაც კონკრეტული მისია იყო შესაძლებელი, მაგრამ გონია რომ საქართველოსი ვერ დაიკარგები, ეგრე რომ თვით გადარჩენა და პროსტა წინი არე რა, ანუ 20 კილომეტრში რაღაცა იქ დასახლება იქნება იმენად პატარა ქვეყანა. არა, იული და გამხოლ ისე ვიქსადენ დაიწყე. მე ყველა ცუდი არის სასოწარკვეთილებაში, იქ იყო მომენტი რომ ჩავარდა ხალხი სასოწარკვეთილებაში, იმიტომ რომ ხა მეც არ ვიყავი პატარა რა მომენტ მაშინ. მაგრამ იქნა კიდე შევდე რომ ოდა ვინც გამყოლი იყო, ანუ ვინც ყურადღებას აქცევდა სწავლების მიმდინარეობას. პატარა ბიჭი იყო, ერთი პისტალეტი ჰქონდა, მეტი არაფერი და ნუ სუბუქად ისულა. ჩვენ იმენა შეიტორვილები და მთელი ამავდა. მესამე დღეს უკვე წყალი რომ გათავდე ყველაზე ცუდი. ამას აუჭიდეს რომ ბიჭო რომ ენა რამხელა ბიძები არის. იმა არ ეგრე არ არის. ანუ ეგო სასოწარკვეთილების ნიშნებია. რა. აი სხვა გზა რო აღარ არის და უკვე რო ხსად მოგვიყვანე მაგას უკითხე. ანუ საქართველოსი არის ეგეთი ადამიანები. აი რა ქვია დღეს ეს რაღაც მთანი? ეკის დღე, აი სამი ის გიხურებს იცი ეგა. მეგრელებო მოკითხო ეკის დღე. აი იარეთ. აი მოს წყალი წაიღეთ ეგ ამბავე და ხავს ურავდით? ხავს კი არის, ყველაფერი სველია, ეკლიანი და ტალახიანი და წყალი არა და ჭაობი იყოს ნულს ისდავით. არც ის ფილტრების მაგარი არაფერი არის. ო მე მაქვს ეგეთი რაღაცა ფილტრი არის. სადაც არ უნდა ჩაყო წყალს დალეულა. ხო, მაგრამ ის ხომ ისრო ვიპოვნით, არ ჩაგვიყო ეგრევე დავლით, იმას ვინეძებდა რომ რაღაც ჩაყო. პიტაპი დავლით ჩაობი, ანუ ფლიაგაში დამწე ცოტა სახში ჩაობა, ჩემო ცოტა რომ უსურა. იფიქროში რაღაცა ვიკატა, 1000 მოტაპერი აღმოვდა. მაგდროს ალბათობა არ არის იმის რომ სიტყვაზე გასაგებია რომ აქედან ორგანიზმი ითხოვს რომ რაღაცა სითხე მიიღე, მაგრამ აი ცოტა ზღვის ის რო არის რა სინდრომი რა, რომ ზღვის წყალი რო გინდა რომ დალიო თუ მანდ მოხდი რა ოკეანეში რაღაც და უარესი რო გემართებ. მანდე გალბათობა არის რომ აი მაგ წყალს რო დალიო რომ უარესი გავუკეთო ორგანიზმს. ჯობია მაინც აიკიდო. ხო. კუჭერა ძლავის დაავადება. საფხუში ცხელა და წყალი გამოგდის, უსულდები რა. და დაგემართება გაუწყლობა და განაცხურია, შეიძლება მოკვდე. აი შოქში ჩავარდე რა, შეიძლებაც ვერ გაიგებ როგორ აი წყალისგან დაიცლები, გამოგვიდეს 3 ლიტრა წყალი. არ შეიძლება ორგანიზმში და კომა და სიკვდილი. ანუ შოქში ჩავარდები, ანუ მოკვდები. აი იმაზე არა რომ წყურია და ახლა მე დიდხანს ამწყურია. ბიტუმეტეს თუ მოძრაო და ბიტუმეტეს თუ ეთიშვის. ხო? სიტყვა მაქსიმუმი დრო რამდენია რომ ადამიანს შეუძლია ორგანიზმს გააჩნია. Ну, საშუალო ორგანიზმს. უქნებს უჭირთ. იმიტომ რომ ბევრი სიტყვია და ბევრი სიტყვისა კარგავენ. ხო. გაგვთან თუ ხარ და მიჩეული ну бевсиули ра сада ჩვენ თი 2 დღე ვიარით 2 დღე ნახევარ. ა წყალი უცე გაგვითავდა ახლა 1 ლიტრა წყალი სადა 2 დღე ნახევრის მერე უკვე გეწება ეს სიმპტომები ხო? მინდა რა მაგრამ კიდე კი არ გინდა უკვე ცირაში შევი ახლა არ დამემართოს ეგეთი რაღაცა. ო და ფსიქოლოგია და ნაბიჯებთო დადიხარ უკვე ზომავ. ადრე თუ თქვა ვიღაცასთან მიხვიდოდი თქვა როგორ რაღაცას 5 მეტრი იმას აღარ გაიმი რა შორიდან დაუძახებ რომ ეს როა ანუ აი მე იმე ენერგიის ეკონომიაო აი ენერგია რო დახარ თუ ეგეთი რამები ანუ უნდა აკონტროლო ეგ უნდა იცოდე თუ ხარ თქვა მაგ საქმეში ბოდიში და არიფი შეიძლება ძალიან უბედურ რაღაცა დაგემართოს რა თუ მაგრა არიფულად მოკვდე მოკვდე ხო აი მაგრა არიფულად მოკვდე და კომა დაგემართა ვერც გიშველია თუ ხარ წყალი არა არაფერი არ გიშველია ანუ წყალი მოდი ესე ვთქვა, ამომავალიზე ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის წყალი რა ეგეთ ამბავში. აი, საჭმლის ამბავში როგორ არის? საჭმელი არა, საჭმელი შეიძლება 45 დღე გაძლო, სულ არაფერი არ ჩამო. 45 დღე გავძლო. 45 დღე თუ ვერ. ო რა გამختارი ჩამო ხო? რა მოძგებული ჩამო ხო? და მე საჭმლის არ ქონას ეგ რა რაღაც ისინი არა. აა, სამეთექშია მე მიეჩვი. თან ახლა დღეს ავსია, ხო, თავარია რომ არ შეგერო. თქვენთვისაა, როცა ანსხავებთ, რომ მე რო შევდივარ დღეს ავსი და ტოტებით, ანუ არაფერი არ ვიცი რა უნდა ვჭამო და ეგ როცა იცი. თავარიაში ხამიანი არ შეჭამო. თორე დანარჩენი, ნიკუჭი ამეშალა, ესა ის, ანუ გაატაინებ. რა არის, აი გალახის მეტი რა 1000 რაღაც. აი მაგებს დავდებ ახლა ვიდეოს ნენ. ხო, ხო, გამოუშტეგე. იმიტომ რომ ახლა ეს მოვიდა, ფოთლები გამოვიდა, ზამთარი გავიდა და 1000 რამე დღეში ვერ მოკვდები რა, შეიძლება შანსი არა.
ერთი ხუთი წელი არ მოკვდები რა ხა თუმცა ფოთოლი შეიძლება ჭამო ხოჭო შეგიძლია ჭამო მადლი ჭიაყელა ხო აი პროტეინის ამბავი გენერალ მე რა თქვი წვიმე რა მიმიცაში იპოვნი და შეჭამა აფერა მოგივა ეს წარმოუდგენელი ეხლა არის როცა გამძღარი ხარ და იცი რომ სახში მოხვალ გემრიელი ვახშამი დაგხვდება მაგრამ მაგ პირობებში ალბათ როდესაც უკვე სერიოზულად ხარ ხო მან მატლსაც კარგად გადაიგლისავე გამბავი სიგნალზე სიცოცხლე წერო მივა ხო მაგას გულს მაგას საერთოდ აღარ იფიქრებ რა ცხოვანი შეგიძლია სიცხლიდანე აი ძაღლი მაგალითად ახლა არც ცხენი ძროხა რაღაცა ხო უბრალოდ ენა გაუჭა და დალიდო სიცხლი არაფერი გახო უდაღმოში გააკეთებია რა აკლებს თანაკლები კონსერვატორი გაჭრი თანაკლები კონსერვატორი და უკან შეუხო არ მოკდეს და კიდეს იმის რა იმის აიდგეს ბალანსი რა სულ კი ამ გამოცხულო ხო ერთი ხო არ უნდა გაუკეთო ხო ერთი დალიე და იყოფა სითხია ნიერი და გააგზე და საჭმელიც არის ისმი მაგარია ანუ მაგამავში რა შეგიძლია თავზე ვიცოდე ვა ეულ რაღაც შეთებია რა რომ სოკოს ამბავი არა, სოკოს ხელი არ მომოკიდა. რატო მან რთულია მაგის განსხვავება, ბაშ 15. სოკოს ხელს მოკიდე, მოკდები უეჭველი, აი 90% რა. მაგარია რა ხა? აი ხეზე ამოსული ხლა მე ამას შევჭამდა. ხო, მე გამიგე ხეზე რაც ამოდის იჭმევა ძმაო თურა. არა, არა. არა, ხო. უნდა ერკოდე, და ზუსტად უნდა ეწოდე, რომ სარი აი შავჩოხან რაღაც ზუსტად. ოდნა ეჭი თუ გაკ სულ მე ოტომატიკაკადერო ო ჩათვალერო მოგდები რა საშინელება სოკო და გამო რა სოკოს მეტი რა სხვა რაღაცებია უხრა თუ რაღაც უკვე უნდა ჩა და სოკოს თული საშუალო ვიდეოს ჩაუჯექით ხო ბატონი ზურას ვიდეოებით შეიძლება იმენა გადარჩეთ რა ის გეცოდინებათ ეხლა თქო ერთი ნუ რაღაც მოჭხო ერთი მიმართულება ის ბიარგრილსი რო არის რა სუპერკაც ეგ მართლა ეგეთ მაგარი კაცია აი, არ შეავჭი ხო წარმოიდგინე ხო ამერიკელია. ხო. და რაღაცა სპეც დანაყოფებში და ბიზნესი არის ინდუსტრია. კინგ-კონგი რო გადაიღეს, ხო 80 სანტიმეტრი და აი, ვიცი რა. ხო, ტელევიზია ხო ხელი რაღაცა. ჩემმა გააკეთები, რასაც გინდა. არ ვიცი რა, არ ვიცი. დრო ისტორიით არის, ნუ აი, არო, შენ ყოფილი სამხედროა. ეგ ყოფილი სამხედროა, რაღაცა ბეორ რაღაცა ბრძოლებში აქვს მიღებული კურსები ქონდა ამის გერბერის სახეც არის ამ დანების კომპანიის რა, მაგის თელი ინდუსტრია გააკეთეს ფულიშონ. ბიზნესი ინდუსტრია. არა, ნუ რეალურად სულ მიჩნდება ხოლმე ის ამბავი, რომ ნუ აი სადღაც უდაბნოშის, მე მგონი საქართველოსში ჩამოიყვანეს, იყო მე მგონი სვანეთის თვეფში იყო რაღაცა პატარა ის ქონდა რა გასავლელი ორდღიანი. მან რას უყურებ ხოლმე, ცია ეს რაღაცა გველს რო გადაყლაპავს რაღაცას რო აკლემის ის. აი ეგეთ რაღაცა შარტს რო სვავს ხოლმე უდაბნოში თუ რაღაც. ფიქრობ რომ ის ამბავია. ხო, აი ეგ უნდა. ანუ ალბათ მაგდეს უხდიან რო შეგიძლია ბინძური წალი აი ბოტიში და გველი ჩააგდოში. ორი დღის შემდეგ ის გველი წყალი ხო უნდა რაღაცა წყალში ხო წყლის გველი. გაფილტრავს ხალს. ცოტა მოტანი გემეკრე, უნდა დალიო, დალე, ანუ შხამი და რაღაცა რაღაცა გველში დაგლიკი. ну тут трат камзавди ра ეგეთი რაღაცა შეიძლება გააკეთო ცოტა გადარჩები რა ეგეთი რაღაცა ეს რაღაცებს ადისწავლება რა გასაგებია რომ ჯარში აღარ მაგრამ პრაქტიკაში ხო არის ნასწავლი ბევრი რაღაც აი საკუთარ თავზე გამოცდილი რა ანუ აუცილებელია ადამიანმა გაიაროს ჯარის ცხოვრება რომ მზად იყოს ამ ყველაფრისთვის ო ჯარს გააჩნია რა ჯარი არის ზოგი კაბინეტში 20 წელი და ეგრე არის რა მაგრამ რა არის ცი მე სპეციალისტულ ზრაშიც ვიხავ ტყეშიც ვიცხოვრეთ 5 თვე აი რა თქვა რა აი არ დაი ხო ცხოვრობთ ხა თბილისში ვართ და წავით მე და შენ აქედან 4 საათი საუბრობთ და დავჭით ისეთ მტრულ გარემოში მოხდები ვერც წარმოიდგენ რომ აი აქვე ეგეთი რამე ხდება რა ტყეში აი უბრალოდ აი ყველაფერს გამოგიძლობენ, გაგითიშავ ყველაფერს და იქნება მარტო შენ. ნუ აი დაანაგა, აი არ თოფიკაკ. და დამთავრდა. ნუ აი საჭმელიცაკაკ. და რაღაც სასიარულოაკ. შინ ტყეში რაღაც არ ვიცი, ან ტერი შემოვიდა გადასვლა კიდე ზუსტად 1-5 დღე აი და მი ისედი ტული გარემ ისე ვარ გადაშოვლები, ჩოვლები ადამიანები რა, აი ეს ქალაქებში ცხოვრობს, კიდე სოფლებში. შეიძლება ტყე გვერდზე კონდეს, ყოველდღე დადიდეს, მაგრამ შემიძა გამოვიდეს აღამოთი ძროხა მოწოდა და გაჩერდა. მაგრამ იქ რო დარჩები შიგნით, იქ უკვე ისეთი მწუხი გარემო არ ვაი გაოცდები რა, რომ შენ გვერდზე არის ნამდვილი ველური ბუნება, სადაც ყველაფერი ცხოვრობს ველური.
ეს შეიძლება ძალიან ადვილად მოკვდე რა. ან დაიკარგო არავის უბედურობა შეგეთქოს რა. ან ბოლო-ბოლო შეიძლება გარეკვა რა, ზოგს ეშინი არის არის რაღაცეებს. კი, შიშები იცის, წყე მაგარი შიშები იცის. დღის წყემაც იცის მაგარი შიშები. კი, კი, კი. ხო და აი სიტყვაზე მე ხა სპეც დანაყოფი კიდე მგონია რომ კიდე სხვა ეტაპი არის რა. ჩვეულებრივი სავალდებულო სამსახური რაც არის. გრძელდება 2 წელი ახლა? არა, 9 თვე თუ რაღაც. ეგ ჯარი არ არის, ეგ არის ხარა. დილის მიხოლ ყარაულში გახოლ მოხოლ წამოხოლ სახში 2 დღე. ხო და რატო შეიცვალა ეგრე რატო გამარტივდა და რატო ბჭარებში აღს გაფუჭდა ყარაული რატო უნდა მზადდებოდეს ეგეც სუს დონეზე მაშინ. არ ამზადდება საერთოდ. ეგ არის მუხთა ყარაული. ეგ ჯარი არ არის რა. იგი წერენ ჯარი და ეგ ჯარი არ არის საერთოდ არ არის. ეგ კიდე მიმაჩნია კაცი ჯარში ძალათი არ უნდა წაიყვან. ეგ არ არის ჯარის კაცი. ეხლა სამოქალაქოზო ფორმა ჩავწვა თოფი მიცე, ხო ჯარის კაცი არ არის. აბარა. თან მით უმეტეს ძალათი. აჰა. წაათრიო და აი შენი ვეღარ დაიწყე მუშაობას თუ ვერ დაეხო სისულელია რა. მათხოს ასე ისაა რომ მაშინ მაგ ლოგიკით ძერო ყველა თქოს ვარ მინდაო. ვითომ ის რაოდენობა შედგება, რა საკმარისია ქვეყნიდანაც ახლა. ის ისეული, ხელფასი და ის კაცი წამოა პროფესიონალ ჯარში, ეგეყოლება პროფესიონალ ჯარში. იმან ომში რა უნდა გაიგოს? წაიყვანეს რეზერვისტები მაშინ. მე ვინმეს კი არ ვაგნებან, ცხინვალის ომი რო იყოს ბოლო. წაიყვა ავტობუსები, წაიყვანე მე რა, რა სისულელი იყო, რატო წაიყვანე? ჯერ ეგეთი იმდელი ხალხი განაჭირდებოდა რა, რეზერვისტები და რააცა და მთელი ერთი ბრიგადა იმა დედას უტირებდა, უტირა კიდევაც. ანუ დამომარო დაიწყო მე სამოქალაქოები მოკეთე მთელი ამბები მოხდა რა. ხლებ რო თქვა შეიძლება პოლიტიკურ რაღაცები დამწამონ, მაგრამ ხო არა მეც. არ უნდა იყოს რა ეგეთი რაღაც. უნდა იყოს აირჩიო, აი ტელევიზია. ავიჩი ვარ მე ძალათი რომ წაგიყვანო ტელევიზიაში ან თეატრში იმუშავე. არა ძალით არაფერი არ ვარ გახო, ვერაფერს პროფესიონალი ვარ. მე თვითონ შენ იმას ავალებ რომ წადი კაცი მოყალ და თავით შეაკადე. შეუგნებად. თორე ჯარის კაცი თუ ნებით არის მაღაზი მაგარი არაფერი არ არის. იცის ოჯახი შეინახავს თუ მოკვდა დააფასებენ იმის ოჯახებს შეიძლება არ მოკვდება და თუ სიბერემდე მიაღწია პენსიას მიცემენ ღირსეულს მე არ ვიცახი 150 ლარს რო რა ვიცი რა პუბლიკი იყოს წაო ჯარში რა ყველა წაო ისე და ზმედია ხალხი ახლა ხო არა ამ პირობებში მაინც მიდის ხალხი მაინც მიდის წარმოიდგინე რომ ეგეთი ის კონდის რა ქვია რაღაცა რა ეგეთი ბაზა ხო გაჭირებული ქვეყანა რატო ვართ გაჭირებული შვეიცარიაზე მაგარი რესურსები მოკა. მაგრამ ალბათ ის 200 წელი ბანტოხმობა თუ რა ჯანდაბა იყოს რუსეთის. მაგის გამოძახილია ალბათ. რა ხო ვერაფრით ვერ ხდები რა ესე სიტუაციაში, როდესაც აგერ არიან იდეაში უზარმაზარი რესურსი იდეური, ფინანსური უნდა იხარჯებოდეს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჯვარი გვეწეროს, აგერ უკრაინის მაგარი ჯვარი გვეწეროს რა. ხდები ანუ როცა ესეთი ჯარისკაცები ყავს, მე არ ვიძახი იდეურად ესეთი მომზადების დონით ვიძახი ესეთი რა. არა აღჭურვილი იმ დონეზე როგორც უნდა იყოს, არა დაპურებული, არა მოტივირებული. რის იმედი გაქვს ანუ? ღმერთის. ღმერთის იმედი. ღმერთის იმედი, ეს ყველა ვარიანტი. აბარა, აბარა. ღმერთზე ხო იცი რა გამოთქვა, ორივე მხარე ლოცულობსო რა, მანდაც ვერ გაიგებ ეგ. იქით ხარეს ლოცულობს, აქეთ ხარეს ლოცულობს და ვისკენ გაიხედება ეგ აუგებარია. იმათონ იმისკენ იხედება, ვისაც ღირს შეერელება და ვისაც ბრძოლის ჟინი აქვს. ანუ მე უნდა ვიცოდე კუდები სამშობლოსა არა ვიღაცა ნაძირალისთვის, რომელიც იქ ივლის ძალიან ძვირიანი ჯიპით, იმის ნაშიერი ლონდონში ეგდება კაზინოში. როცა შემი შვილი, ჩემი სიმბილი შემდეგ და რამდენი ვეტერანი შვილები არიან, დარჩენ უპატრონოდ, უსახსროდ და ხო, კაი, 20 მაისს გამოიყვანე ტაშიკოში მე დანარჩენი 364 დღე რა უნდა უყვებს. და რამდენი დარჩა ეგრე და რამდენი ვეტერანია გულში გარდაფუჭებული გულდატეხილი. ომი რო დაიწყოს ყველა წავა, მაგრამ აი წავლენ სხვა მიზეზის გამო ქვეყნის რა არის. არა, მაინცა, მაგრამ აი ქვეყანა ხო ხარ რა. და რაღაც აი არ ვიცი რა რაღჭირს რა. რო WhatsApp თათქარიძეები გავხდით, რა მოხდა? როდის არ ვიყავით? ხო, აი დაწერა. ილია ჭავჭავაძე და სიმამრი არ ელაპარაკებოდა. ჩემზე დაწერა. და ჩემს მოკაცებს. აი გამიწოდი რა. ო, იმიტომ რომ ტიპიური ქართველი თავადის დღის ეს რიგი ლუარსაბი, რასაც აკეთებდა. ცოტა კომიკური პონტით, მაგრამ აბსოლუტურად ეგრე ხდებოდა. აი როგორზე ჭამდნენ, სვამდნენ და მურჩა. ინსტიტუცი იყო ყველაფერი გაფლანგა და ერთად გაღატაკდა. სიმამრი ისე მოკვდა თან. ხო, მას არ აცილდა. ხო, ჩემთან არ დაგინახო.
ჩემზე დაწერა და ქვეყნის ამასხარა უგამხატე. აი ხო არ უყარდა ილია რომ ერთს გაგვიწერთ თქვენო მაგინდებთ და ტრიალდებით ზურგით და ბოლოს აიღეს და მოკლეს. ეხლა წმინდანია. ცოცხალი იყოს კიდე მოკლა. აბა რა სიზავდნი, აბა რა სიზავდნი. ძალიან ცუდია რა. როცა ვეფხის ყავსით ვამაყობთ და ვეფხის ყავსანი მოსახლეობის 90% წაკითხული არ აქვს. და რო შეკითხო არც იცი შე რა ხდება. ხო. მაგრამ ცნება გაგებულია რომ საამაყოა რაღაცა. ეს ისწრების. ხინკალი მე ამჭიხ და შინ დრადოს არა მიყვარს. მომაყო ხინკალი. ეს ხინკალია რა არ მინდა არ უნდა ვიცოდე. მომეთ რა მაგრამ ახლა ვეფხის ყავსანი და როგორ დაატოყა ამაყო ხო მამაძალიშვილი ამაყო. რაღაცა და ეგეთი ტიპები არა, ეს ცუდია რა ძალიან. გაუნათლებლობა არის ყველაზე დიდი უბედურობა, გაუნათლებლობა რა. მერე გაუნათლებელი ადამიანი თუ მორწმუნე ხო ვაფშე ფანატიზმია და ეგ ვაფშე საშინელება. ანუ ადამიანი ეგეთი რა. წმენა თუ ცოდნით არ არის გამკიცებული ფანატიზმია რა დამთავრდა რა. რაც გინდა უთხარი ყველაფერზე მოყავს. ცუდა ცხოვრობა გეტყვის ღვთისნება. შეუ უნივერსალური პასუხია რომ ო შეუმარი მოიწა ეგ უნივერსალური პასუხია ტეხავს მაგრა ტეხავს ეგეთი რაღაცების მოსმენა სუის გული მეწვის ხოლმე რა როცა ყველაზე სუ მქონდა ბავშვობი და იმიტომ რომ რეალურად ისაა ხო სოციუმი სადაც იზრდები გარემო რაღაცა ოჯახი და мама პოლკოვნიკია და მთელი ცხოვრება უყურებდი მშრობას რა რა გამოიარა რაც ასაკში შედიხარ მე ანალიზებ რას თმობდა რის გამო мама პოლკოვნიკია და ეხა უკვე პენსიაზეა მაგრამ ისე პოლიციის პოლკოვნიკია რა და მთელი ცხოვრება უყურებდი და რაღაცა ეს мама გენატრება თუ რაღაც უსამსახურშია სუ შარშია სუ იმაში ამაში და მე ასაკში აანალიზებ და სუ აი ამ პრიზმიდან უყურებდი ხოლმე რომ არიან რაღაცა პროფესიები რომლებიც უფრო დასაფასებლები არიან ობიექტურად ჩვენ შეიძლება არ მოგწონდეს კონკრეტულად ეს პროფესია მაგრამ ობიექტურად იმსახურებს მეტ ფინანს მეტ ყურადღებას იმიტომ რომ მათზეა დამოკიდებული ჯარისკაცი, ექიმი, მაშველი, აი რაღაცა მეხანძრე, აი ესე ყოს ტიპები ხოლმე, რომლებზეც რაღაცა რომ მოხდება, ანუ იმათმა უნდა გადაგარჩინონ რა. იმას ხვდები რომ ჩემი პროფესია არის ფუფუნება რეალურად რა, ეხა აი მსახიობობა, რაღაცა პროფესიები არის კონკრეტული რაღაცების ფუფუნება, არის აუცილებელი პროფესიები, რომლებიც პრიორიტეტული უნდა იყოს. აბა რატომ ეთხარი? მსახიობების და აი ეგეთი პროფესიის ხალხი არის ძალიან საჭირო. რომელიც ქმნია საზოგადოებრივ აზრს. იყო შეიძლება ძალიან ცნობილი ადამიანი იყო გათახსირებული და ერი გარყვნა. იმა ჯობია შენობაში ხალხი დაიწო თქვა 10 კაცი. ჩანს რომ დაიწო, მაგრამ იმან თავის უგზეოს აქციებით. იმა იმ ტელევიზიაში ვზივარ და რაღაცა და რა ვიცი, პედოფილი გამოდე. გავლენას იძახ, მასაზე გავლენას იძახ, ხო. და თუ კაი ტიპი ხარ და კაი საქმეს აკეთებ, რამხედა საშუალება. შენ ერთ კაცს შეიძლება შეცვალო მთელი ბატალიონი ჯარისკაცების. ხარისხობრივად ვიძახი ერისთვის კაი რა არის. ანუ ეგ აი ძალიან თუ ვიღაცა გიცნობს და გიყურებენა რა, ეგ არის ძალიან ისეთი რა საპასუხისმგებლო და ძალიან მაგარი პროფესია რა. ანუ აი შე რასაც აკეთებ, ხალხი იყურებს, მეც იყურებ. და ხალხს უყურებ ვიღაცები მოყავს, იცი როგორ? აი სხვადასხვანაირი ადამიანები რა, ღვთისმოშიში ადამიანი იყო, ცოტა ისეთი რა ვიცი რა. ხელები არის ზოგი ესეთია, ზოგი ისეთი და ის მომეწონა რომ ყოველას ელაპარაკები და ისეთის გიჭირავს რომ ყოველასთან ახა იმნაერი თქვა როგორც ის არის. იმნაერი როგორ ზუსტად კი არ ვარ, იმენაზე ელაპარაკი მის გასაღებ ეხლა. მე რო რაღაცა რეპერობა დავიწყოთ. ან ეხლა რომ თქვა აი ბიჭო კიდე მიჟარა. ხო ნუ მარაი კაი რა რო აი მაგ და იმითო გიყურებ რა და იმითომაც მადლობა იმითომაც ძალიან დიდი მადლობა აი ზივარ ხოლმე თავიდან ბოლომდე თან ზოგს ვიცნობ ეხლა ზოგს არ ვიცნობ საერთოდ პილოტომ წერია ვიღაცა ეს ან რატო რატო ვიშნარი ვინდარ შენო ხნიერი რო ვარ ისეთი პონტა რა არა აბსოლუტურად გასაგებია მე მოგცე მაგსახლებს ყურადღება ხო არ მიმართულები რომელიც დანაცის ბაქონ ახსნა მიწეს ხო ეს იცი ვინ არის ეს იცი რა ო ეს არის რაც არის მე მე დავწე იმართას ყურება ანუ ყურება როგორ რა ეხლა მეთქი რა ხან მივიდე ესე იგი რაღაცა საკეთე ხო და მეთქი მოდი აბა გავეგო ეხლა ისე ხო არ უყურებ ისიც თქვა რაღაცებს იცახის ნუ მადლობა რა მაგარია აი კაია აი კაი საქმეს აკეთებ რა და მაგითო მინდა რომ აი დასაფასებელია ესეთი რაღაცები რასაც შემაკეთებ რა
იგივე შემიძლია ზუსტად თქვა. დასაფასებელი, შემეცნებით და საჭიროა თქვენასაც აკეთებთ. ანუ ეგ უკვე იმენა საჭირო არ. ჩემი საჭიროება არ ვიცი ხო რაღაცა ის არის, მაგრამ ეს მართლა საჭირო არის და ყოველი ვიდეოს მერე მოკლედ სამ ბევრი ვიდეო გაქვს რა. ანუ მართლა ძალიან ბევრი. რაღაც იმ დღეს მეგონა რომ ყველა უნახე და პლეილისტ დავაჭირე და მეცკე აო რა ყველა ნახე. მოიცა ერთი თვის მაგაკი კიდე. ვიდეო წამიშალეს. იარა მიდი რაც იყო YouTube-ი რა. უი ხო ეგეც უნდა მეკითხა. რანაეთ? დამა რეპორტეს. მეც დამა რეპორტეს, ერთხელ რაღაცა ფისტოლეტი ვქენი და რამის სახში მომივარ და YouTube-ი და. ო, მაგრამ რაღაცებს უნდა მიუთითო მანდ რა, რომ შემეცნებითია ეს არის. ვიდეო. მივწერე არ მიდღიდიო და ბევრი. გაყიდვა რა არო? არ შეიძლება? კანოს არ ვიყურო რა და ვერ თავი გავყვე ვერც ბოლო. ერთი ვიდეო წამიშავს მეორე, მესამე და უკვე მე დამიუკრონ არ წამიშლიო და ეს ყველაფერი. გადმოვწერე ყველაფერი და სრულად მოსმე. გავაკეთე სხვა არხი. აჰა. დავწყვი დადება. მე მეოთხე ვიდეოზე იქაც ხობ. იყო მაინც. ეხლა მესამე გავაკეთე და თუ ღთის მადლით ჯერჯერობით არაფერი არ მოხდარა რა. ნუ არ ახსავსლი რა, ეხლა არც ვისვი არაფერი. ჯესო არ დამიდია, მაგრამ ამერიკელები რავი რუსები. საოცია მაგითი რა. ანტებს ისურია. და თვითფრინავები და ხტებიან და რავი. რაღაც ქართველებს ისურია. ხოდა არავის არ ზომთხა რა ჯადოს უკეთებენ. მე ხანდახა გონი არ პოსტა ჩვენც ვერ მოიცალეს თქო რა. ანუ აი ხა რეალურად მეც მაგ ერთ სამი ვიდეო რაღაცა ვლოგებს და ჩემი არახს ვისვრი, მაგრამ კაცშულს არ მოუწერია რა. ხო, მაგრამ მე ბევრი მქონდა დადებული საწაცი. 260 ვიდეო წამიშალე. წამიშალეს ორ დამწეს არ შემე თუ წავშ. ანუ ავიღე რა. 260 ვიდეო სულ არ მაქვს ახსენ, მე მგონი მაგდენი ვიდეო გულით გამიშკლებო. 3 მილიონი ნახევარი ნახოთ, პოპ გაქრა, როგორც კი წავშალე, ისიც მიყვა. აი გული მწდება რა უბრალოდ. იარაღებს რასერშია მე რა ბიძახი უბრალოდ ტექნიკურ ტაქტიკურ მონაცემებს როგორ მოექცე, როგორ დაშალო, როგორ აწყო და სოლიდოს რა შეიძლებაებია რომ ყიდვის დროს თქვა ხო რაღაც იარაღი კიდე იყიდო. ხო და არავით არის პროპაგანდა რომ ხალხო აიღეთ ეს როლეთ ვიღაცას ხო. შეიძლება ნახავ რა და რა უცხინარი ვიდეობია ჩემის აზრით რა. ნია YouTube ხანდახან მაგრამ იმაშები ხოლმე გულს ვთქენი რა. კი ხანდახან გულს აქვს თქვენ ჩვენც ახლა იმას არ ვაკეთებთ რა ქვია ქალის რაღაცეებს არ ვაჩვენებდეთ და რაღაცეებს მაგარი უცნაური პოლიტიკა მაგას რაღაცა რაღაცა ქალის რაღაცები ჩვენებდა და იარაღზე ამბობ იარაღზე ხო კაი არ გავაბრაზოთ ესეც არ წაშავა ესეც არ წამიშავა YouTube თქვენ გენაცვალეთ მე თქვენ გენაცვალეთ მე კაი იცი რა მაინტერესებს კიდე სამზარეულო ამბავი რა მეც დავიწყე ხა ჩემს მეორე ნახევართა ერთად ხო მარა ის კონდა, ნუ აი ქაოსი იყო, მზე ჩადიოდა, სხვა დღეს არ მეცალა და 2 საათში რაღაცა გადავიღე და ჩემს მონტაჟეს რო ვენაცვალე, გოგას რაღაცა გამოიყვანა, მაგრამ თქვენ კიდე სხვა მიმართულება გაქვთ, რა ეს სუფთა სისხლის აი ტყის რაღაცა გემრიელობები და ამბები და რაღაცეები. რო უყურებ ლოკაციებს? ანუ აი ეს სულ გონია რა რაღაცა. სულ ესე ადიხარ ჩამოდიხარ, თუ ერთხელ ახვალ სიტყვაზე ყველაფერს გადაიღებთ 1-2 დღე. აი წინო გადადიხარ ეს. სად ხდება ხოლმე ეს გადაღებები? აუ, სად აღარ? ხან აქ, ხან იქ, ხან თერცყაროში, ხან ზემოთ, ხან ქვემოთ, ხან თაში, ხან ბაში. რა მნიშვნელობა აქვს უმოქმედ ხოლმე? აი, ეხა მე ეგრე ვფიქრობ, რა დაიმიტო. წე ხო იყო ჩემთან კადრში. აკეთ. ეხა ერთი გადაცემა ჩავწერ, ვიფიქრე. აკეთ რომ დავაყენო რა, სხვა ხეები არის. ძალიან არ მიხვდეს ეხა მაყურებელი მე იმაში ვარ, რა ქვია. არ გამსვალე. არა ხო? მაინც დავიარო, ხო გავიჩალიშე. აი, კეთვირო, ეგ ვარ საიტიდან წამოვიდე ეგეთი რაღაცა. მე და ვანო ჩემი ოპერატორი, ნუ ის პობილი სამხედროა. ამ დღეს დავდა სოლეს ვიღებთ რა. ჭამს ახშია. ხო და მე დავირეკეთ კომპანია არის ნობათი, ხო და ეგ ისინი რა აქვთ? აუ ეგ მაგრად მაინტერესებს მაგას პაიოკები რაც აქვთ. არა, არა. ეგ კიდე სხვა არის? არა, იმებს კიდია, რა ქვია, ნახვერო ფაბრიკატებს. აა, ხო. ჯიგრულად მოეწო და რამე იგი რა უნდა შევჭამ. ხოღა მე და ვანო ჰაჰა 15 ლარი საჭმელი. და ერთი თემით. წავიღეთ რაღაცა მოგცეს ხორცი. მოდი თუ დაი მაღაზიაში დამირიგო და მიდეთ რაზე აი. რამდენი ზგიდა და რამდენჯერა ზგინდა. ჯიგრები, ჯიგრები. ჯო ვანოს უთხარი მეთქი, ჯო ხომ მაინც ამჭამთ. ხო იქ წეშო შევდება. კამერას მაინც გვაქვს ეგ ამ. დავდო თუმთი. დავდოთ რა. დავდეთ და იმ სულაზე მეტი დახო ხომ ამას. მაგრამ მუშაობს ეგენი ხო ზამგრამ მაგრამ მაგი საიდუმლო რა და ვის მაგებს აკეთებს ყველას მინდა უთხრა რა თუ მაგას აკეთებ უნდა გშიოდეს ხო ხო მოიჭრილი და
აი ესე კი უნდა აღერი უნდა კამერა უნდა წახვიდე რაღაცაზე რომ მოგშიდები უნდა ჩამო ანუ შეგნებულად რომ ეხლა მე წავარ და სოფელში სახლის უკან დავაყენებ რა მე რომე არის მუშაობს რა გიხარ არის მუშაობს რა არ არის ნამდვილად ეგრე უნდა უცადო აი მოშიებას უნდა დაველოდო აი მოშიებას და ეგრე წავიდე რა თემი თქვით ამ წეში ხარ და ის ისო გიწევს ეს სული რომ მოამზადო ოპერატორი მიწესლა შეიძლება ის ისო მალე კიდე შეიძლება ერთი სულია კამერა გათიშოს რა და ნორ მოასაჭა მეც არა რა რომ ეს შეგძნება რაც იქნება ხო თან ისეთი რაღაცა წეშის ყველაფერი გემრიელია აუ მაგარი მან მოშიებულზე მაგრათმი აუ თევზი იყო იმ დღეს თევს უყურებ ფოლგაში რო გააკეთე აუ უფ, დიდი მაგარი. უფ, რა გემრიელობა იყო. უიმე, უიმე რა кай იყო. თქვენი შვილი დაკავთ, ხო, სულ? ბატონი დავით. ბატონი დავით. მე ხო წეხლა წამიყვანათ ამო. რა, ზამგეყანათ. ა ჩვეოთ, ასწავლით ამ ყველაფერს, აქ ინტერესი? ბუნებრივი ტიპია, რა ვიცი თო. ხო, არტისტი გამო ალბათ. აი, საერთოდ არა ძნობა, ანუ ეხლა პატარა, რა მაგას ვერახვდები, ვიღაცა მი კამერა მიყვა. ხო, ეგ ფაქტორი მაგასაც ძირთად არ არის, ხო? ბანო, ხო? ბანო ამას აჭმევს, ასმევს ზონარებს უკრავს ფესასმელზე, ხა. ვანო, ეხა ჯოხი თითდება თუ ისე იდგება. ხო, ვერ აღიქვა, ხო, ოპერატორის ამბავშია. ხო, არანაირი არ არის. უნდა რა, ჩაულებრივი ტიპია რა. უნდა აი მე ვიოსები ძალიან მაგარა რა, აი. ხო. ჩემს პეოქლე მაპატიო და დედამისზე მაგრა, ოღონდ ჩემთან ის. ხო, ხო, აბრა მაგარი. ხო, მოდის ყველაფერზე რა, ვაუ, დანავაჩუქე და რაღაცა და წესებს ვასწავლი. რაღაცებს ცოტა დამყვა რა. ანუ მე რაც 20 წელს ასახში გავიგიგებ 8 წელს ასახში. ძალიან მაგარია მე, ძალიან, ძალიან. ხო, ის გაიცდება. აქვს მაგარი თავობა მოდის რა და მაგრათის რუტავენ ინფორმაციას. სწორი მიმართულება თუ მიიცი. ეგ, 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 გამომავალი წერტილი, აუცილებელია რა. ე, არ უნდა ნახო შენი თვალი. თვალი კი არ არის. არადეკვატური ტიპი არ უნდა იყოს რა. ხო, მამის ამპლუაში მითუმედეს რა, როცა ორიენტირი ხარ და პირველი მაგალითი ხარ, პირველი მაგალითიც უნდა იყოს. ცოტი კაცი გაიზდება რა. მე მინახე ტიპთან დალია, მე ის წავიდა და ეს იმას აგინებდა შვილის ანდაზებით. მეთქი რატო აგინებ? იგრატო არ აგინებდი რომ სვავდი მე. იმიტომ რომ ჭირდება რაღაც და ნუ кай თქვათ გახცენი ტიპი ხარ და ეგეთ რამეს. იმას პატარას რაღაც ასმენინებ მაგას. ის ხო ხდება თურმე ეს მოსულა რა რომ ტიპთან იმიტომ იყო რომ რაღაცა გამოხრა, გამორჩე. გეშინია რაღაცა არ ვიცი, ხო იცი რა ეს ფულის ამბავი და რაღაც საზღლობებია. ხო იცი კაცის გული შავი აღინიც მიგეშავს. აგიტომ ვიცახი, მე კი რა ვიცახი, რომ არიქადა პედაგოგი და მენტორი ვარ, მაგრამ უბრალოდ რა თემი მეგობრები, აი როგორ არიან, იცი? აი თათუჩასთან არიან, აი როგორც იმას ბავშვებს კი არ ვართმევთ რაღაცა. არა მაი ევასება რა და არა მოწონს ეს ხო იძულებით არ ხდება რომ წავეწავ ხო ეს ხდება ინტერესის გაღვივება რა დავით ბატონო მოკითხო აქედან მოკითხო ოდესღაც ეს საქმე უნდა გადაიბარო ზუსტად ეს საქმე უნდა გადაიბარო რა იმ საჭმელზე კითხეთ მე ვიყიდე იმ დღეს ე კომპანია არ არის მე მგონი მაგრამ ადრე მაჩუქეს ძალიან ბევრი ჯარისკაცი მეგობარი ყავს ენ რაოდენობ და სულ რაღაცებს ჩუქნიან ხომ იციან რომ მაგრათ მიყვარს და მაჩუქეს ამერიკული პაიოკი რომელიღაც ნომერი რა მაჩუქეს კიდე თუ არ ვწდები ისრაელს რაც აქ რა ჯარს ეგ პაიოკი ხო მშრალი ეს ეს რო ხო მშრალი რო ჯარისკაცი და ქართული არ მქონდა ნანახი რა არასოდეს ხარისხობრივად რო ავიღოთ ჯე მაინტერესებს მე ხა მიდევს მანქანაში კასპარის სპორტში შეიძლება იმის ჩავარ შეიძლება 2017-დან მიდევს ამერიკული ის ჯამეთ ამერიკული დევს ახლა 2017-დან რამდენი წელი მედოს კიდე თარიღი აწერია ნახე ნუ თარიღი ამობე რომ ისეთიო კიდე შეიძლებაო გააწურინო არა არა რაც აწერია ის დღე შეიჭამოს ხო აწერია ის წელია და შეჭამე რა და გაჭირებაში იმაზე გადასწენი შეიძლება 10 წელი მაგრამ რატო ну сашаოთ 5-6 წელი ხო აქ ხომ მეტიცა 12 წელიცა ზოგს გააჩინე შეფომი რა ნომერი ეკონომერების მეხედვით მე მგონი რაღაცა 7-ია მე მგონი 7-ია რა 7 ნომერია ზოგი კარგი მე ზოგი ცუდები როგორ გემო აი ქართულები არის ქათმითა რაღაცა არის ქათამია ქათამიც არის თინუსიც არის ბისკვიტიც არის ძალიან ბევრი რაღაცა სწორი ინვესტიცია როგორ ფიქრობთ ანუ შვიდობიან ჟამს ადამიანი რომელიც აბსოლუტურად შვიდობიან ქვეყანაში ცხოვრობს მეტნაკლებად ა რო იყიდოს აი ყოველ ხელფაზე ერთი 4 წალი რო იყიდო რა და დააგდო არა სისულ ადგილ და მოკდე თაგი გროვდება რა ადგილ
Ну, райцы რა ხდება, რა? ოკი ძალი კონდეს, 5 ძალი, აი ესე. თუ რამე მოხდა? თუ რამე მოხდა? რა შეიძლება იყოს, ყველაზე ცუდი რა შეიძლება, მიწიზონა და მოყვენ ანგრევებში, რა. აი შენობაში და თუ იქაკ რაღაცა წყალი და ერო კონდეს, რა. მეტი არაფერი არ გიჭა. ან ჭამაც ისეთი პონტია ნანგრევებში რომ მოყევი თქვა და კიდაც ჰაერი გქონდეს და საჭმელი. ტუალეტი და ხშირდება რა, ორ დღეში მაინც. მე რა ისა. ორი დღე თუ ნანგრევებიდან ვერ გავამიყვანე. არის რომ ხუთი დღე თუ გამოყვანე, გააჩნია კიდე ნანგრევები. შენობა ისეთ ნანგრევებს შენ შეთ არც მოვიდნით. აი, ეგ სიტუაცია ნანგრევები, ომის იმაში ამბავში. აი, გარბი ხარ რა, სადღაც, არ ვიცი, ტყეში უნდა გაიხიზნო ამბავი. მაგარი. ხო დაარჯობი ეგეთი ინვესტიცია აკეთე. თუ ეხა ეს 10 დოლარი იყოს, ხო? ეს ვერ ატარებ რა თანა. აი ეს არის ხო. ეს ვერ ატარებ. ეხლა მე რომ მიყოს ეგეთი ტიპი ვნახო იმას არის რა ხო ეს? კინო როა. ზოგიჭირი მარგებელი ეს. ხო. რო გაიხიზნებიან ეგ პურმარი. ხო ხო ხო. ვინოს გავყიდი იქა. ეგეთი სუნაგი ტიპი რომ მოწავა ყველაფერი, ანუ ყურადღებას არ უნდა მიიქციო ხოლმე შენ რაღაცა. ესე მარტო ეგრო დაგაქო. ოქი პოვნით მიდიხარ და რაღაცა ბირუმშია. ო მაგდოს ადამიანობა გადადებული ფაქტორია. აბა შეჭა. აბათ. აბა. ასე რომ ეგეთი რამე ჯობია რომ ტანზე კონდეს ისეთი რომ თან კონდეს ისეთი 4 წალი და ეხო ერთი დღის პაიოკი იდეაში. ო მაგრამ გააკაჩინებ ერთ კვირასაც. ხო, რა თუ ეკონომ რეჟიმზე ხარ. ბიჭო, აი რაღაცა არის რა. მართლა ძალიან კარგი არის. სადმე თუ მიდიხართ, ანუ პახოჩია რაღაც, ანუ რამდენიმე დღით მინიმუმ ერთი მაინც ჩაიგდეთ რა. რა იცი რა ხდება, აი გაგიფუჭდა ვერი ნადირე, ვერი თევზავე, რაღაცა მართლა სოკო არ ჭამო. ყველა ეხა ვერ ვცნობთ ფოთოლს, რომელიც უნდა დაიღეჭოს, ამიტომ ერთი ეგეთი უნდა ჩააგდო. თან რა არის იცი? ერთი კი არა, შეიძლება წაი 4, თქვა 2 დღით მიდიხარ და თავარ საჭმელად და კონდეს. ანუ აბილი სატარებელია, კომპაქტურია. ხო. ეხლა თქო მიდიხარ ტყეში, რამდენ კარტოფილს შაყრი პარკში, ხორცი გაგიფუჭდება, ხო ჯობია? ხო, ისეთ რაღაცებს ვერ წაიღებ. კონსერვები უნდა ჩადო, მე ის რაღაც თელი ამბები. ეს არის უკვე ყველაფერი მოფიქრებული კალორიები და თანგემრიელი. გემომიცემული და ყველაფერი წაიღო, რომ ზვირიოს. აი გენი ამაზონზე ზვირია. ზვირიოს. აი ეს ქართული. არ ყიდი. რა თუ არ ყიდი? არ ყიდია. არ აქვს იცი რა, ხა ეს აქვს, რა ქვია. სიმძლავრები არ აქვს, რომ მაგდენი ვაწარმოოთ. აბარისთვის აწარმოებენ ახლა. რამეს ამარაგე, ჯარს ამარაგებენ? ჯარს კი. აა, ქართული ჯარი მაგით მარაგდება? მაშველები და ასე შემდეგ. სხვათაშორის მაგარი გემრიელი კაცი. ხო, აი ეგ უნდა მეკითხა, ეხლა ბევრნაირი გასინჯული გქონდა. მართლა ეგეთ გემრიელი, ეს ლობიო ისეთი იყო. მართლა ეგეთ ის იყო. ლობიო ბაგრიჯა რა. მართლა გემრი, აი ყველაფერი ქართულად გაკეთებული და გემრიელია მართლა. ეხლა რამდენად ეკოლ თან კიდე რამე და მაღაზია თქვა, რაც უფრო დიდი ხანია შენახვის ვადა. უფრო მეტი კონსერვატორია, კონსერვატებია შე და უფრო არ გაძვიზი სუდია. აჰა. ამას კონდა 4 წელი თუ 2 წელი აღარ მახსოვს რა 4. ანუ ქართულს უწევ რა. მითხრა იმან მე თვითონ და ამერიკა ვიც აწარმოებს რა და კიდე 2 წელსო გავაკეთებ თო. აჰა. ციციპურა და რაღაცა არისო და იმასაცო გაგაციჭებო და თუ გაყიდო დავიწყეთო შეგატყობინებ. აუ, არა ძალიან მაგარი იქნება. მოთ ვიტყიდო თუ ეგენი მართლა წნორში აწარმოებენ გულდახი. რომ აი ყიდიან. და ძალიან მაგარია რა. ხარისხობრივად შეფუთვის ხარისხი ყველა, ანუ კარგია, ხო ისეთ სოფლიო სტანდარტით არის რა. კი, კი. რა მაგარი ეგეთი საწარმო როგორ. გამაცხელებელიც კარგი დევს. ერთადერთი რაც უნდა იყოს, უნდა იყოს აი ამ ხელა ჩურჩხელა მაინც რა. უნდა იყოს. უი ბაზა, ჩურჩხელა, ხო კახეთია და თან იმენ ენერგეტიკია. აი ამ ხელა ჩურჩხელა ცელოფანზე ის არაფერი არ მოუვა იმას. იქნება და იქნება. თანერონულიც არის ხო ანუ იდეა შეხო მაგის გამო შეიქმნა რა ჩურჩხელა საომარ პირობებში რაღაც არ ფუჭდება სავსეა ენერგეტიკული ღირებულებები და დაქონდა ქვილის ხურძნის ველთან კაკალი ამ ხო მაგაზე მეტი რა გინდა მოისმინეთ ვერ კომპანია ნახე რა დერსკი პატარა ჩურჩხელი ყო ჩააგდეს რა რა ისეთი რომ განიხილავს სხვა სხვა საჭმელებს არის ეგეთი არხებიცას მაგებს განიხილავს და რაღაცა ოთ ქაშერული საჭმელი ებრაელებში. იმაში ის არის ამერიკულში ბურგერებიც მინახია რა. ხო. პიცა მინახია. ჩადე რომ ხილა ჩურჩხი რა უნდა დაიწეს, ხო? ვიცი, პიცა იყო ამერიკული იმაში პაიოქში? გამხმარი პიცა. რა იქნება? აა, გასაცხელება შეიძლება. გასაცხელება შეიძლება, იმას უნდა სინოტივის, მიცემ რაღაცაში გადახვეებში, ანჭრენ და რა მაგარია რა. ო, მაგრად მიყვარს ეგეთი რაღაცეები. ოჩა, არა, მართლა, ბრავო. მე არ ვიცი იმედია გაყიდვასაც დაიწყებთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ მოთხოვნა არის,
მაგრამ თუ ესეთ ხარისხში აკეთებთ იმას, რასაც აკეთებთ, მარტო მაგიტომ აპლოდისმენტები და მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქვის, რომ ესეთი გემრიელობები და რაღაცის ჭამა არ უწევთ ქართულ ჯარისკაცებს, მაშველებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მართლა მაგარი არა. თურქულ და ამერიკულ ჯობია. აი, ასე ყველა სტუდი რომელი იყო, რომელიც გაგისინჯავთ? აი, მე რუსული. ბორში იყო თუ რა? არა, ბორში უკრაინული რა სოჩი. არა, აი, რაღაც კლასიკური საძაგლობა იყო ში. აი, სალარი, არ სალაც უკრაინული, ვერაფერი, ყველაფერი გემრიელი იმათია. არა, კონსერვები რაღაც არ ვიცი. უხარესო კონსერვები რო საძაგლოში, ეგეთი რაღაცა დეში. ეგენი აი, აი მართლა არ ვარ. ჩვენ მგონი მაგათ, არ ვიცი ახლა. აი რაღაცა უკრაინის ომის მერე რა როგორ შეთავაზდილება მაქვს იცი რომ ხო არსებობდა მითი ვინ გათვითცნობიერებული ხართ თქვენ ამ სფეროში ხართ გათვითცნობიერებული ხართ ობივატელის თვალით როგორ სიტყვია რა ერეგიტი მოქალაქის თვალით მითი ხო იყო რომ ეს არის რაღაცა უძლეველი არმია უძლეველი შეიარაღებით იდეალური ტექნოლოგიური პროგრესის ნიმუშები და რაღაცები და უცებ ნელ-ნელა რო ხდები რომ აი ხა ვიდეოები ხო ბაზრდება იქ ბზოლისველიდან რა ტრაფეების პრინციპში რაღაცა უკრაინელებმა და ხო ცოტა შეცოდებით რო ლაპარაკო მეხომე რომ თქვენ მოგიკვდეთ ტრებო ჩემი თავი რითი ომობთ თუ რა ანუ მაგას ხომ ნიშნულობა აქვს ძოლისველზე რა საჭმე ჯარისკაცს თუ მაგას არ აკონტროლებ იარაღს არ აკონტროლებ ანუ მითია ეს ყველაფერი ჯარისკაცები ხო მაცხარი და თაფანილი სანამ მოგუდება რა რა ცოტა შეგდა მარა რეალობა ბაზარი არა როგორც კი ჯარისკაც დააფშე მე სამთა ჯარში ვიყავი რა და თან ვიყავი ავიაციაში ვიყავ შორეულ აღმოსავლეთში, ეხლა წარ მოიტყინე. გაძამჭრელი ისინი ყავთ სულ 15. ეგ არის ზემგერითია, ორი მახი დაფინას, ორჯერ ზემგერითია და თურმე შემოვიდა სტაფა და მთელი არმა. ბოი რო ჩავედი, ბოინგი ჩამოაგდეს, მაგრამ შიგოთ კორეული თუ გაგიგია. საფსა კავშირმა ჩამოაგდო ბოინგი და მახარ ხალხიცავს. ეს რომელი წლებია? ეგ არის 87-ში წავედი ჯერში. ანდაც მძანდებით. 52 წელს. 52 ეს. მამაჩემი ესე იგი, მამაჩემი იყო მონღოლეთში მოუწია. მონღოლში მეწავა ხო? ხო, მონღოლეთში თუ არა, გერმანიაში, მონღოლეთში ნაცასულიყო, გერმანიაში მოუწია და რასაც მიყვება იმდროინდელი აი ეგ რაღაცა ჯარი, ნუ ისეთი იყო რა. გერმანის ხონეთა ჯარი. შორულ აღმოსავლეთში იყო ჭამა შიმშილის ზღვარზე. არ მოკვდებოდი. არა, აი მაცხარი ვარ. კერა და ქშია პასუხი ხო ხი ამ ქშია ეგეთი შანსი არის ყო რაღაცას თქო რომ არ ამშია რა და ეს არ მინდა ყველაფერი მინდა რა ბევრი რასაც მოხდება სუშიჭა ო როგორ წეხო და იყო მაშინ რამდა კავშირი რა მითი ხო ვინ შინეყო ჩახედულიყო საშინელება კორუცია გუნდობა მამაძალობა აბსოლუტური ქიმი არის სხვადასხვა ნაწილი ავიაციაში მეგეთი ამბავი ავიაცია ხო პრიორიტეტულია ყოველთვის უნდა იყოს ну მე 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 რატომაც ესე გონია რომ ავიაცია ძალიან პრიორიტეტული ერთეულია სიტყვაზე რა ეს რაღაც ანაყოფებში. ე მაგრამ შეთანხმული ტრადიცია დარჩა რა. ჩვენ ავიაციაში საფორდი მარნეულში რა ავიაბაზაზე. მომიტევით მეტაურებო, სარტლებო, ყოფილი სარტლებო. кошмари რა. როგორც არ მე და მოყვა, მაგრამ წყალი არ იყო დასალე. თბილისთან მოატარებდი 6 წელი წყალი ჯიპით. თან წყალი საქართველოს წყალი რა გახარ მაგის დედაოთრე წყალი. მეთი რაც გვაქვს წყალი გვაქვს. მეთი არაფერი არ გვაქვს. აბოლი სატოცი, სი ბოცი წაიღებ 80 კაცი ხის ბოცა ისე ყופה. ნუ წაიღებ ბოცი დაილევა ნახევარზე წყალი არ. ნუ ბოთლი წაიღებ ისიც დაილევა, ხო? ბოლოს ეგეთი პატარა ფლია გამიშებ იმაში ვასხავდი გული ჯიპეში მე თუ იმას არ ვსვამდი. არც არავის არ ვალენდი რომ ვიღაცას გული წასწორდა რომ პოზები ისი ჩამეს რა. და მანოს ხომ არა ცხელა. ფრენები როა დილისე უსადა მიწებოდა და ავიატორები დიდი ხალხი ვიყავით რა. ვარდ კიდევაც. აი რა მაგარი. ქართული გვინდოდა, არც ხელფასი გვინდოდა. აა ვიცი რა. ზეზე ნაკდები ამ ფერებია. ჩემი საძმო მთელი ავიაცია რა. უშუალოდ მართავდით? არა, მე ტექნიკოსი. ო მართვა რა იქნება, მექანიკოსი ხო? ო მართვა რა იქნება, მერტო ჩემ. მართო? არა, ისე პატარა თვითნოზე იმფრენია. აორა, აორა, მაგარი. როცა გინდათ. მე ხო უარს ეგეც რაღაცებზე არასოდეს არ ვიზრე. თან ეხლა ფილმში ვთამაშობ ხო და 9 ძმას ვიღებ, რა ესეც სათაური აქვს.
და სპეც დანაყოფი ვარ რა ეს ხა ძმა და ჩემი როლი ამ ცხრიდან ერთ-ერთი ძმა ვარ არის პილოტი არის რა და მაგას კერავდნენ რომ იფრენო რა და აი ოცნებათ მაქრო მეთქი აი გენი საერთოდ ესე არასოდეს პარაპნარით არა სიმაღლის ყობიში არა ესე რავი არა ქამდე ყოველ შემთხვევაში არ მეშინოდა ანუ ვერტალიოტით მიფრენია გვერდზე ვждარ ვარ ეგრე მიფრენია და ტრიუკებიც უკეთებია და ძალიან ბედნიერი ვიყავი ფრენით რა ჩაოლები გადაფრენის ამბობ მილიონჯერ მიფრენე მაგრამ ეგეთი რაღაცა პარაშუტს აღარ მოხდა პარაპლანით ეგ იგივეა რა ფით პარაშუტით გადმოხდი მაგრამ დიდან ახტები და მე პარაშუტით ეგის აა უკან ტიპიროა თუ სამკუთხედი როა არა ეგეთი ფრთა არის ხო ეს მაკაცი მყავს მე რა უბერიც ეგეც ავიატორი აი ძალიან გისიც ახტე და აი მე რა საუყარს იქაც ხოლობს რა მაგარი აი მივიდეთ მერაბის და კლუბის ეულია ეგ და მთელი ფედერაცია დაარსებული აქვს სპორტზე დაფრინავენ. ოღონდ მერაბისთან მივიდეთ და ორნი ფრენთ ამ უკან. მე გვიდეთ ანდერში ხო რა. ის მართავს და ჰაერში შეუძლია რომ გადმოგცეს თუ გაუბედა როგორ გეტყვის რა უნდა გააკეთო რა და ზა რი თვიფრინავთ ხო გიფრენია საათღაც სხვა ქვეყანაში ეგარი მოთახი რომ შეძა უშუალოდ რასაც პრეჟანკუენი ხო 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 აი იგარი მაგითი ფრენა და პატარა ფრენდა აი ოდნავ მოხაჭავდა ყველაფერს გძნობ რა რომ აი შე რო მიფრინავ ის კი არა რაღაცა რომ მეგარი მაგარი აი მაგას გპირდები რა წავიდეთ გადავიღოთ კიდევაც ეს აუ იდეალური აზრი აი გუმერესა დიო შო მე თანახმარ ერთი ზარი სადაც მეტყვით იგავჭდები აი აი რეკა გავაკეთე აუ აუ ბაზარი არა ბაზარი აი მაგის შემდეგ მიხუდები რა შენია თქვა თუ შენია ჩათვალე რომ მოწამლული ხარ და ვсё ხო ჩარჩები ხო და გახდები აი ავიაციის დიდი საძმოს რაღაცა ესეთი ის რა სულ მე მასას ფიქრობ პარაშუტით გადმოხტომაზე რა უკრაინაში ეხარა რა მაგრამ უკრაინაში კაი სკოლა არის რა და ერთ-ერთი ბლოგერი არის დანელია გიორგი მან აიღო ეს რაღაცა მართვის მოწმობის პრინციპი ლიცენზია რა და რაღაც 46 გადმოხტომა გააკეთა თავიდან ტანდემში და მე უკვე მარტო რო აკეთე და რომ იყვებოდა აუ მე თქვი მეც მინდა 2000 დოლარი ღირსო ყველაფერიო ეს კურსი რა და ფიქრობდი რომ მე თქვი ანუ ეს ლიცენზია რო გაქვს რა რამდენად სადაც გინდა ჩადი გადმოხტი თუ რაღაცა მარტო რა არაფერი და ამინჯერ იგივე სიტუაცია მოდი პარაშუტი რო ხტები მოარდები ამით დაფრინა ი ჩემი ახალი სვანტიდან გადმოხტა და არაგვის ხეობაში ჩამოფრინდა ის გუბლები ხილვადობა არ არის თემში მარტო მიფრინდა და ჩამოვიდა აი აი მაგარი ტიპია რა და აი მაგას მაგას ერთად გაფრინ მაგისი არ მეშინია რომ მაგას რამე მოვლის შანსი არ არის რა და ოღონდ თუ სიმაღლე ძალიშენ ვიფრინოთ აი არავა ესე აქამდე არ მეშინოდა და რაღა ეხა დამეწება არა ვაფშე ამ სიმაღლე წავიდე და ვიფრინოთ აუ რა მაგარი მე რე პატარა ფიფრაზე ვიფრინოთ თელავში სავეცი ის უცხავს პატარა ფიფრინავ ერთი ვიდეო ჩაწერიცა ეგარ ეგ რაღა ეგარ მინახავს დავითი ერთი ბატონი დავითი ის მამის აი მაგ წაგუყანა რა და ფიფრინოს გათხოვე თუ რა და მათხოვე ფიფრინავი წავედო მაგრამ ფიფრინოს გათხოვე აი ყველაზე ნერსკი ფრაზაა ვაფშე მანქანა მათხოვე ხო იწეშე და ფიფრინოს გათხოვე რა მაგარია როგორ უნდა ენდობოდი ადამიანს ფიფრინავი პასის ფთებში რო არის ალაზის თავზდას კედელივი თუ არა უიმე დედა უიმე მაგარია ხალხსაც აი ადრე აფრინდნენ ეხლა არ ვიცი როგორ არის საკმარ და უცას დაუკაში მოდი ჯერ ფიფრინოს პარაპა დამიჯერე მე ხელები ამ ერთი ზარი სადაც იტყვით როცა მომხარე რაც მეტი შემოვა ავიაციაში მეტი გულშემატკივარი გახდება თავისი იქნება უფრო მეტი აი ჩვენი საზმო უფრო გაიზრდება რა ეს სხვა ჯიში ხალხია ო როგორასწორებს რა მაგარია ხო და საიდან საწამოვიდა ეხა აი ისევ დაფასების იმაზე რა თან არ მინდა ხოლმე რატო ვერიდები იციო სუ ვერიდები რაღაცა გინდა არ გინდა ესეთ თემებს დაკრავს ა სამწუხაროდ რა ეს პოლიტიკური ნარატივი და ეოფერი არა და იდეაში ვაფშე სხვა რაღაცის თქმა გინდა უბრალოდ გული შეკტკივა საკუთარი ქვეყნის კონკრეტულ ასპექტებზე საერთოდ არ გაღელვებს ის თემები მაგრამ ეგრე ჟღერს მაგრამ ნუ რა ვქნა ჟღერდეს პროსტა ტეხავს მაგრა ტეხავს რომ სულ ერთი და იგივეს როგორც კი შეხება მაქვს მსგავსი სპეციფიკის და პროფესიის ადამიანებთან თითქმის არასდროს არ მსმენია აი ესეთი რა პოზიტიური პონტი რომ ჰე აქ ბიჭო იცინე უუ რა მაგარია სუ არის მინუსების სამწუხარო გულის ტკივილით ჩამონათვალი რა სუ ინდო და სულ და ხუთის აი ვიცი ძალიან მაგრა რა შეერა ფეხვეწები რა ვისაც ვიცი ყოფილს ართლებს ეხრანდეს ინჟინერს აი თვითონაც მიმიში ახლა ხელს არ მოკიდე მე ხო სამშობლო ტერი არა ვარ ამი ეხარდი აი ბურჯი ყველა ის ვიცად დაუდგები გვერდზე, კიცაცა დავა და უბრალოდ ვილაპარაკე, რომ აი ეს შეუძლია, ესეთი რაღაცა გვყავს.
ხალს აინტერესებს, ხო? არ უმალავენ ამ რუსული, რუსეთს ამ რუსული თვითნავის კონსტრუქციას. ამიტომ რას უმალავენ, ვიგავ, მაგრამ არა, მითხეს რომ კერძო საკუთრებაში არა, ვინმე ესე? 25 არა რასა. არა, რამე კიდე ესეთი არჩევანის სიტყვაზე. საერთოდ უფლება არის, რო ყავდეს რაღაცები? შეიძლება ია, რომ ერთ კვირაში მოგცემენ მოწმობს და შენ იფრინე ლიცენზი. ეკი, მაგრამ აი სიტყვაზე რა, მე მაქვს სიტყვაზე შესაძლებლობა უზარმაზარი ფინანსური. ნა ეგ ლიცენზიაც ავიღე, რასაც მინდა ვიყიდე დავაყენებ, არის ანგარში? არა, ხო, ეგრეც არ არის. არა, სამხედრო თვითნა შანსი არა. ან რასაც შეუძლია შემტევითი რესურსი რასაც აქვს, იმას ვერა. ის სამწეობაზეც არის, ეხლა ბოინგი რო იყიდო, როგორ შეიძლება, რომ მთელი ავიაციის უსპონერიცესებია, რა როგორც გემი, რაღაც ასო. გააჩნია, ეხლა შე ლიცენზია იყო სუბ თვითნაზე, ერთკაციანი, ორკაციანი. მაგათ თუ 4 კაცი ჯდება, იმას უკვე უნდა ორძრავენი თვითფრინავის ლიცენზია. აჰა. რომელიც ყავს საქართველოში შეიძლება მიხვიდე გასავლიან და მაგის ლიცენზიასაც მოგცემ და მერე შეიძლება თქვა მესტიაში ხალხი ატარო როგორც ავტობუსით გადაფრინდე, გადმოფრინდე. თუ არა და შენთვის ვიფრინე არა? არა, შენთვის ვიფრინე ხო, იმით ვერიფრინე 4 კაცია. არა, 2 კაციან. კი ბატონო. სადაც მინდა ვიფრინე, როგორც მინდა ვიფრინე. ქვეყნის გადაკვეთაზე როგორ ხდება მან? ჩამოგაგდე თუ არა მარტივი პასუხი იყო, პროსტა დაიბრიდე. პროსტა დაგბრიდავე მეტი არაფერი. ანუ სადმე რომელიმე საზღვარს ქვეყნის რო შენ დაუკავშირდები იმ საზღვარს? ეგ წინასწარ ხდება. ეთქვი რომ ესა და ეს პორტი ამადამ საათზე, ამადამ მარშრუტით, ამადამ სიმაღლეზე მოფინა. თუ ისინი გეტყვი რომ ხო, იქ გიყურებ დისპეჩერი როგორც კი შეხვა, დაგიკავშირდებიან, ეთქვი რომ მე ვარ, დაუდასტურებ როგორ არა. კეთვის სადაც ანუ მარშრუტი დასარაზებ რა. აჰა. შედიხარ ეხლა იყვნენ ჩამოსულები რა ნატახტაში. ორი ამ გერმანელები იყვნენ. სოფლში მაგრამ ტურიზმის განვითარებული და ექსასტარ ბარაჩვეთთან არ არის რა. აი ეხლა იყო ორი თვითფრინავი ჩამოსული. ეგეც გუმბერიძეს ენდო რა თავისი იმაში არხია გაკეთებული და დახვდა ეს და ანუ რა ვიცი პატივიც ეს იმხარს რა და ამათ მოაწესო თქვენ ჩამოდი ჩვენ დახვდები და აი თვითფრინავს არ გაგიძარცვავენ და ხო შეიძლება ჩამოქვედა ძრავა მოიპარო შეიძლება არ შეიძლება იმათვის ჩვენ ახლა ცოტა ისეთი მესამე ქვეყნები ვართ რა და ანუ შინაგანი კავკი ბატონო იქ თვითფრინავს ასე გაფრინდი ოღონდ წინასწარ შეუთანხმდი რომ მე ვარ ეს საერთაშორისო სერტიფიკატი მაქვს და წამოვიდი ვერტ ა მან სხვაობა არის ვერტფრენ ვერტალიოტი ვერტფრენი იგივე არის არა გადაკვეთას ვიძახი და რაღაცე აბსოლუტურად ყველაფერზე აპარატია სამართავთ რომელი უფრო მარტივია ვიფრენ თვითფრენი უფრო მარტივია თვითფრენს ფრთებია ბოლომონა ის ინგლისე ზიხარის ანუ სხვადასხვა რამე აბსოლუტურად განსხვავდება საშიშობის ამბავში ექსტრემალურ სიტუაციაში ანუ რომელი უფრო საშიში ტიპი, რომელი უფრო ფუჭებადი, რომელი უფრო ვარდნადი თუ რაღაცა, რომელი უფრო სანდო. სანდო ახლა მე თვითფრინავს მიჩნევ თემი ახლა, მაგრამ ახლა თვითფრინავს ვერტფრენს ავტორუტაცია ხარ, ძრავა რო გაგეთიშოს. ხო. კომონ ჰაერ ხო აწუმებს, მაინც ატრიალებს და სადღაც მოძებნე ადგილზე დაჭრი. თვითფრინავს. თვითფრინავს შეიძლება ახლა თვითფრინავს ფრთები აქვს. ეს ფრთები ხო არ ქანაობს, მაგრამ ძრავა გაგეთიშა და ცოტა ისე სიმაღლეზე იყო, ნელა წამოხვდა აბლა რა. გააჩნია კიდე რა თვითფრინავს. ო რა საინტერესო თემაა რა მაგარია რა. ავიაცია მაგარია. ნუ როგორ არის? ანუ ეს ვინც ვიყავ თავი, იმიტომ ვიზახე რომ იგრა პირობებიც იყო, ეგეც სუფეხებზე მეკიდა. იმიტომ რომ გიღირდათ ხო რა ამ ხელა გაფანატება არის თვითონ ცნებაზე. ო მაგრები ხართ რა. აი თანგანო ვინმე გეუბნება მაგას შე რო ისე მაგარია. ხო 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 ხო. ჩვენ მაგრები. ზო სიტყვა რა თქვა მე ესე გველოდები ზარს ზურაბატონი დამირეკავს და მე პარაპლა პარაპლანი ხო? დელტა კიდე სხვა რაღაცა. პარაგლაიდინგი ქვია. პარაგლაიდინგის ვიდეოს შემოგთავაზებთ ბატონ ზურას ერთად იმედია არ პანიკიორს არ ნახავთ წივილ-კივილი ჩამომიხმანეა ამას არ ვიკივლებ ეგ არ მიშვიდეს ეგ ჩამო დამამშვიდა იქ შანსი არ აქვს იქ იმენა უნდა გაწურო ბოლომდე რა ჩაიცი ასე ძალიან მაგარი მართლა საოცარი თემაა გავიდე ტრადიციული რუბრიკა მაქვს ბოლოში რჩევები ქვია რა დავტოვებთ ხოლმე რაღაცა გნებავთ სამი წიგნი, გნებავთ სამი ფილმი, გნებავთ მუსიკალური რაღაცა ნამუშევარი, სამი თქვენ, თქვენ რაღაცა სიტყვაზე სახელს ამბობთ, მე ესე ვაკეთებ, აქ მე აფიშა ამონათდება. აო. ასე რომ დაიწყეთ სამი გნებავთ ფილმი, სერიალი, რაც გაგეხარდებათ რა. თუ ნათქვამია უკვე 56-ე პოდკასტია ეხა ეს. თუ აქამდე ნათქვამი იყო, გეტყვით, ნათქვამი იყო, შევცვალოთ სხვა რამე. აა, ქართულ კინოს. იყოს რა მნიშვნელობა? დიდი მწვანე ვიყო.
არ არის ნათქვამი. ეგ არის მაგარი კინო. არ არის ნათქვამი. ეგ არის სურათებად გახსოვს, პანოებად. თუ გაგიკეთე. კი, და არ არის ნათქვამი. უი, დედა. ქართულებს ეგეთი არა. დიდი მწვანეველი, არ არის ნათქვამი. პირველი იყოს ეგ. აბატო. მეორე. ციგნი. იყოს ციგნი. რობერტ მუზილის უთვისებო კაცი. ეგ არის მაგ წაკითხული, რობერტ მუზილის უთვისებო კაცი. რაზე არის? მუზილი, აუ, რაზე? როცა აი რო კითხულ, მივხვდები რომ მაგის ავტორი არის განა მაგარი ტიპი, მაგა ბწკინვალე გონების ადამიანი, აი როგორ გითხრა. ძალიან მაგარი რაღაცა. ეგ არის სანაპირო მსოფლიომი. დაიწება ავსტრალია, ავსტრიაში ხდება ეგ ამბავი, მაგრამ იქ ურთიერთობებია და რაღაც. ანუ ეხლა ვიცი მაგას აი გითხავს რაღაცა, ის უნდა კონდეს რომ მაგას მივხვდეს რა, ეხლა მარტო ტომსოვი თუ გასაკითხული. ხო, გაგიჭირდება, ხო. ორი ტომია რა და მეორე ტომი ბონივერ დაამთავრა მოკდა. აჰა. და აი საცხარო. რობერტ მუზილის უთვისებო კაცი. იმედია ვიპოვი Google-ში აფიშას რა, რატო ვერ ნაუკრა. ქართულად არის იყიდები. ხო, ნუ მაშინ მითუმეტეს. ა ბატონო. მესამე. კინო. მე სკლეროზი რომ დამეწყო ამ ბოლოს, ერთ ეგვე ფილმებს ვამბობ ხოლმე, დავიწყე ჩანიშვნა რა პოსტერებს. იმიტომ რაც მოგწონს იმას იძახი რა. ხო და თან რამდენჯერ უნდა ვთქვა და მე მეუბნები რომ იყო ეგ იყო და მე ხა დავიწყე გაიხანია ჩანიშვნა რა. მე ჩემი სამი მზად მაქვს. წელი ძა. აუ რა გააცო წელეთ ეგ წელი ძა. წელი ძა ღლი და მოციფული ვიყავი და იქ რაც ხდება აი იქ მოცრაობები. ხო, ხო, პარაკები და ეგ ჩემთვის არის როგორი მშობლიური და რაღა. ის კინო კი არ არის. აი გარი, აი როგორც კინოა ისინი, ეგეთი კინოც არის რა. ვიცი, ვიცი. ეგ არის ჩემი ბავშვობა. აი პროზია რაც ფარდულში და ეს მე რეჩ რო პოლიციელი გახდება და ძალიან ნაცნობი არის ეს ყველაფერი. ხო, გონია რომ იქ ახარ და ხო. ხო, შენზე. ცხელი ძაღლი, ნუ YouTube-ზე ძალიან დიდი ფანბაზა ყავს მართლა. უზარმაზარი რა, მე არ მეგონა, მე ძალიან მიყვარს ბატონი, ვისაც არ გავთ ანახი, ეს იყო 2000-იანები თუ არ ვწდები, როცა გადიოდა ეს სერიალი. ცხელი ძაღლის პერსონაჟები იყვნენ ბატონი ჟანრი ლოლაშვილი და ყიფშო პატარა გიორგი და ნუ კიდე ბევრი, მაგრამ ძირითადად ხო ეს ორი პერსონაჟი იყო. ეპოქა, როდესაც აი რაღაცა ყავა და ლუდი გადიოდა იქით, ალეკო მახარობლიშვილი, გომიაშვილი და აი ეს გადიოდა, რამდენიმე სერიალი იყო ხოლმე და ნუ ისეაც გიყვართ ვიცი, მაგრამ მაგის ბოლო სეზონი არის, მე მგონი აკრძალული თუ გაწაშალ, მაგაზე იყო რაღაც მთელი ამბავი. გადაიღეს ერთი სეზონი ცხელი ძაღლის, რომელიც მერე დარედაქტირდა. მე მგონი არ გამოვიდა რაღაც პოლიტიკის გამო, რაღაცა მთელი ლეგენდები იყო. რაღაცა ეგეთი მახსოვს რა. მოკლედ არავის არ დაუტოვებია, მაგრამ იმინა ეკუთვნის რა. ცხელი ძაღლი. ოკეი, ჩემი სამირჩევა. ნახე სერიალი, რომელიც ძალიან უცნაურია ვიზუალის ამბავში. ორი სეზონია, 8 სერია, ერთი ისეთი. ერთ ამოსუნთქვაზე სანახავი. თავიდან მეგონა რომ ანიმაციას უყურებდი და მერე რო დავაკვირდი, არ არის ანიმაცია, ანუ კინო რო გადაიღო და აი ფანქრის ეფექტი რო ზედ დაათხმიშო რა. აი ეგეთი ვიზუალი აქვს, ძალიან უცნაური თვალისთვის, ანუ აქამდე ეგეთი რაღაც არ მინახავს. ქვია ანდან, ანუ რაღაც არ გაკეთებული შეცვლილი, ესე ითარგმნება. სიუჟეტი არის ცოტა ისეთი დრამა არის. გარდაცვლილი мама გამოეცხადება გოგოს და ცდილობს რომ რაღაცა წარსული შეაცვლევინოს. ამ შიზოფრენიის ნიშნები აქვს ამ გოგოს. მოკლედ ძალიან საინტერესო დრამა არის. ერთ ამოსუნთქვაზე სანახავ. ესე რომ პირველს დაგიტოვებთ ამას. ანდან. მეორე იყოს აი ამან გამაგიჟა რა, ეს იყო შემთხვევით გადავაწყდი. მე მიყვარს აი ესეთი ანიმაციები, პლასტელინით გაკეთებულის ვიდეო აქვს. აი კინოკამერით როა გადაღებული, აი მილიონი მოძრაობით რო იღებენ ხო. მოკლედ ხო, სპეციალური რაღაცა ტიმ ბარტონმა იცის ხოლმე ეგეთ რაღაცები. მოკლედ ქვია მედგად გაბრაზებული, ან შეშლილი ღმერთი, ესე ითარგმნება. რაღაცა პოსტაპოკალიფსური სივრცე არის და ჯოჯოხეთის სტრუქტურას განახებს, ანუ კაცობრიობას რა დაემართა და რაღაცა დაქირავებული მკვლელი, უდიალოგო ის არის რა, თითქოს აი მას უყურებ, პროსტა კადრებს უყურებ, რაღაც შეშლილი კადრები, აი გამახსენდა აი ჯოჯოხეთის რაც კი რამე მინახავს. მოკლედ ძალიან საინტერესო, 18 წლისები თუ არ ხართ, არავითარ შემთხვევაში არ ნახოთ პირდაპირ გეუბნებით, +18-ია.
და ვინც 18 წლის ზემოთ ხართ, გელოდებათ ვიზუალური შოკი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი გაკეთებული, ანუ მხატვრების ნამუშევარია პროსტა არ ნახული. მოდი იყოს მეორე ფილმი Mad God. და რადგან ბატონი ზურაბ ყავს და თვით გადარჩენის ოსტატი და ასე შემდეგ, ერთი ფილმია ძალიან მიყვარს, Tom Hanks თამაშობს, გარიყული ქვია რა, კუნძულზე რომ მოხდება და უილსონის ბურთს რო იმაშება და ნუ აი გიჟდები რა. ასი რომელიც არ დანებდა. და ნუ აი როგორი ფილმია, ერთი კაცი ფილმს ათრევს ზურგი და ბურთი. ბურთი უფრო კარგად თამაშობს ვიდრე ნახევარი ჰოლივუდი, აი ეგეთი ამბავია. და თახო როგორ გენიალური სცენაა და ნამდვილი ამბავია თან რა, ეგ მართლა მოვიდა FedEx-ის ერთ-ერთ მენეჯერს რო გადაგochondat ის თვითფრინავ ჩამოვარდა ტიპმა რა გადაიტანა. რა გადაიტანა რა და როგორი მაგარი გადასვლა 3 წლის მერე ცეცხლის ანთებიდან უკვე 6 მეტრი და რო თეოზებს იჭერს თუ რა. მოკლედ მე მგონი ქვია გარიყული Castaway ესე ქვია გარიყული, ასე რომ თვით გადარჩენის თემები ვისაც გევასებათ დიდი სიამონება გელოდებათ ოსკარზეც იყო თუ არ ვწდები წარდგენილი. აჰა, ზურა ბატონო, უმრავლესი მადლობა. ძალიან ვისიამოვნებ. ჯასიძე. ჯარის გაზებული ჩუქნია რაღაცებს. უიდე და. ეს არის კომპასი. უიდე და. აუ, იმედი. უიმე რას ხედავ ზემო. ცხოვრებაში. მელოდი. გაგიჭირდება სწორ ეს. ვაიმე. ვაიმე. ხალხო, მოდი განახეთ. იარაღის განხივა აწერია, მე ვახატ ჩემი ლოგო არის გაკეთებული და აუ აი რას იძახით? კომპასი რა, გამომადგება ყველა. არა, გამომადგება ერთი, მაგრამ ეს ძალიან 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 დიდი მადლობა, მართლა პირდებით რომ ყველა ჩემ პახოჩი, სულ რომ ვიცოდე სად მივდივარ და კომპასი არ მინდოდეს, მაინც კისერზე იქნება, მარად ჩემთან უმეში მადლობა. ერთი კომპასი. Всё, ანუ ეს მართლა რომ აი ძალიან ძალიან მაგარია რა და უღრმესი მადლობა. ამისთვის მადლობა. რა კონტენცსაც აკეთებთ მაგისთვის მადლობა. წარმატებები, არასოდეს ვიდეო არ წაშლილიყო YouTube-ზე სიარაც მოიქეცი. და თუ კი რამეში დაგჭირდებით, თქვენს გვერდით მიგულეთ ყველანაირად. მეგობრებო, ეს იყო არასერიოზული პოდკასტი. შეგახსენებთ, რომ არხის გენერალური სპონსორი კორდეტის წამდგენი არის კოსმოსური ბარათი. ეს არის ის ბარათი, კიდევ ერთხელ ვუძახე, კოსმოსში რო სიტყვებს გაისვრი და რო არ გაგიბაზრებს, აი ეგეთი გაუბაზრებელი ბარათია, ინკოგნიტო ბარათი და აა, სულ დამავიწყდა და გარემოში ვინც მიხვდით ეს ფიგურები რაც არის ანიმეებზე გიждდები იაპონურ ანიმაციებზე და გამიკეთეს აი 2-3 ეს ბოლოში როდებს დიდი წამოკოტრიალებული ვაჟი ეგ და აი ეს ვაჟი და კიდე ერთი არის იქით. ანიმე შოპინგმა გამიკეთა ძალიან მაგარი საჩუქარი, რისთვისაც მადლობა. აღწერაში ლინკი იქნება. გემრიელობა და სათქმობი საუბრისთვის ნატახტა ჩემეგობარ კომპანიას უმრავლესი მადლობა. ერთი კვირი დაგემშვიდობებით. ეს თვე მაგრა დავამთავრეთ. შემდეგი ადამიანებიც ვინც აქ იქნებიან, გპირდებით რომ ისევე საინტერესოები იქნებიან, როგორც ყველა აქამდე ვინც კი ჩემი სტუმარი ყოფილა. ტრადიციულად ვაფშე ყველას მეცე გავხსნა. ვაფშე ყველას გაგოცეთ კისერში. არა, სერიოზული პოდკასტი.